წევიდა ვიდეო. მოკლედ ჩაურმების წვიმა გვაქვს დღეს რა. ნახეთ რა. ერთი არის სამი შაურმა. მეორე არის ოლდენბურგი და მესამე ეგ რა არის? ბონანი. ეს გვექნება ხო. სამი კლასიკური და სამი ფრეში. შევაჯიბრეთ, მოკლედ დავალაგებთ რანგის მიხედვით. დავიწყოთ შეფასება, წიგნით აფასებელო ნათქვამია და რა უბედურება ეს რა არის? ბონანოს შეფუთვა არ მომწონს. ძალიან სადაა თეთრია უბრალოდ. ეს სმაილით ჩვენ მივახადეთ, კიდე ესეც არ ქონდა. ნუ გზეროს პარკივითაა, უგონ თეთრია უკვე. ეს ოლდენბურგს ნამუშევარი აქვს რა, აშკარად. უბრალოდ სუდათ არის შეფუთული. ან მეორე მხარეს რო შეფუთოთ, უკეთესი იქნება. კაი, აგვინამდენი. ბონანოს ბრენდი საერთოდ არ აქვს. ეს რა არის? სამი შაურმა. ნუ არც ძალიან გადატვირთული არის, არც ძალიან სადა არ არის. ნორმალია რა. მოკლედ დაალაგებულო პირველი, მეორე, მესამე რა. დაალაგებთ და ჩაგერთვებით. მოვიდა პირველი შაურმა. ნახოთ. არ ვიცით რომელი არის. დრეები იქნება, ცოტა ცივი არის. შენ რომელი უფრო გიყვარს? ფრეში თუ კლასიკური შაურმა? წესობას ფრეშვანი. ნახე, ხა აქ რა არის? ეს შაურმა არის კლასიკური და თან აქვს ბროწეული. რაც მე პირადად ძალიან არ მესიამოვნო თავიდან. თორემ მშრალია. გემო ნორმალურია რა. ნორმალური, კი. ხორც საკმაოდ ისეთი შეზავებული გემო აქვს, რაც შეიძლება ჩავთვალოთ დიდ პლუსად. არის მაგალითად შაურმები და ბევრი საშაურმე, სადაც მე პირადად შაურმა გამისინჯავს და ხორც საერთოდ არაფრის გემო არ აქვს. არა, ხორცი სულია, ეს უხდება რა, ეს გინდა ეს ბროწეული მაინც უხდება რა. უბრალოდ ერთის არ მომეწონა რომ რა არის ეს. კარგი დაწოსტერებული არ არის და იშლება რა. კი, მართალი. ხო და მე მგონი ბოლოში რო ჩავალთ, აქ ცოტა ცომი იქნება. ბროწეული შაურმას უხდება, მაგრამ აი ის შიგნით რა ნაწილებიც არის, კურკები და რაღაცა. ეგ არის ძალიან საზრობა თუ შეგხვდება. და წარმოვიდგინე ხა, ეს როგორ უნდა ჭამო ადამიანო, გარედან რბილი არის და შიგნით მაგარი არის, ამას დაჟე დაინცაცვერი გაჭრეს ნახე. და ძალიან ისეთი ხო. ჭამის დროს არის ძალიან არასასიამოვნო თუ შეგხვდა ამის კურკა. კარგი, ერთსაც უკუჩა და всё. მე არ ვფიქრობ რომელი შაურმა იქნება. ეს შაურმა იქნება ზუსტად ვიცი რომელიც. მაინც სამამდე ვიტყვი და ვამბობთ ორივე ერთად რომელი გონია რომ არის. 1, 2 და 3. ეს არის სამი შაურმა. ჩემი აზრით არის სამი შაურმა. ოლდენბურგი. კარგი. და მეორე შაურმას გავშინჯავდეთ, გამოიწერეთ და ლაიქეთ, დაგვიწერეთ კომენტარები რა. და მეორე შაურმა. ეგია, იგი რო იძახოდი? რას ვიძახოთ? მაგრამ შუაში არის ნამეტანი მიფაჩაგებული შაურმა. მოაჭრე. არის, ეგივე რა, ჩასული. ეხლა მე ესეთი რაღაც შევამჩნიე გიგ. პირველ შაურმას არ ქონდა წიძაკა. აჰა. ეს რისი მანიშნებელია? ანუ მე შაურმამ წიძაკა დაგვაკლო. დაგვაკლო რომელია? გაყიდა. კარგად არის დატოსტერებული, ანუ იმაზე უკეთესად არის დატოსტერებული, ვიდრე პირველი იყო, მაგრამ. მოდი ერთ კითხვით შემოძმო, ჭამე და მე ვილაპარაკე. შენი შაურმა ფიცარივით რატოა? ეს აშკარად ჯობია პირველს რა. კი. ბევრად უკეთეს გემო და ბევრი გემო მოდის ვიდრე პირველთან. და არ ვიცი, რაღაცა გემო მოდის ისეთი, რაც პირველს არ ქონდა და ძალიან მომწონს. თამაშობს გემოები რა. მაგარი, ძალიან მაგარია, მასა მაგარია. პროსტა სალფატი არა ვა? დატოსტერებულია დებილურად. დებილურად რატო რას ერჩი რა გინდა? იმის დატოსტერება ჯობია, რაც პირველი იყო. ოჯე ერთხელ და გემოთიც ჯობია. მე გემოთი მირჩევი. მე ფრეშებში ვარ ძლიერი, ეს ვერ ვცნობ რომელია. მაგრამ ეს პირველ ჯობია. თითქოს მაგ ნაჭამს ბუნანო არ მქონდა ნაჭამი. და მაგდო ვერგებულობ მართლა ის იყო თუ არა, ეს ორი ვიცი, მაგრამ მაინც ვერგებულობ და ათვინა ვიცოდეს. მე მგონია რომ ესეც ვიცი რომელიც საშაურმის არის. მიდი მითხარი არ ვიტყვი რავს. მე ვიტყვი ერთად. ეს ჩვენ სპონსორმა გამოგვიგზავნა სოკი. რასაც ლუკა დააგემონოს ხა?
აქ კარგ წვენსაც დალებდა ადამიანი, ვინმე რო შემოვიდოდეს ბარტერზე. მაგრამ გიგი არ სვამს, გიგის წყალი უნდა და წყლის კომპანიად შემოვიდეს არ არის. არა პრობლემა არ არის. მართლა, გამოიწერე და ლაიქე, მიდი დაგელოდები. კომენტარი უნდა დაგიწეროს გიგი. ზამიგეხუდუნე. რა თქმა უნდა. და ვიდეოს ბოლოს თქვენ ნახავთ ჩვენს მიერ ჩადენილ სიკეთეს, რა თუ რა სიკეთი არის ეს, მალე იხილავთ ძალიან. სიურპრიზი გვაქვს. სიურპრიზი გვაქვს. კონკრეტულად ერთი ადამიანი უნდა გავახაროთ ძალიან რა. რომელიც ძალიან მოწყენილი თვალებით დგას კადრს უკვე. კაი. დაგდე ხა და შევაფასო. რა, კაია. არა, კაი კი ამანა, ნახე, ქვეყნის შაურმა საერთოდ შეჭამა. რა იყო? შევიტე. შეგაგიმორიოს ვიზია მერტ. ხელები ამიწევია ლურჯი პარკით. 1, 2 და 3 ბონანო. აჰა. მომძიოთ ოდნავ. არის. კლასიკურებში დაგვრჩა კიდევ ერთი შაურმა და თუ ურტყამს მესამესაც, დავай გამოვუშვი. რაღაც შევძლებთ მესამეს დაგემოვნებასაც. მოვიდა მესამე შაურმა. დავღერძოთ. ნორმალურად გაჭერი. შეაჯერე. აუ ეს ნახე. პირველ შაურმას წიწაკ აკლდა. ეს შაურმა ძალიან პატარა. ძალიან პატარა, მაგრამ ცომი აქვს რაღაცა კახელში კარგად. რბილი. ეტყობა რომ ადგილზე გაკეთებულია რა. შიგნით სუნი რავი ნორმალი. აუ. მე არ მომწონს. ой მე ძალიან ცხარია. არ მომწონს. მოკლედ მგონია რომ ეს არის სამი შაურმა. იმიტომ სამი შაურმა არასდროს არ მიჭამია რა და რაღაც ამას უცხო გემოა. ანუ შენი შეფასება უკვე გაათქვი წინასწარვე? ერთი იყო დარჩენილი და არ ქონდა აზრი და გულმოხატალი. ხო და ბარემ დავამთავრებ. წვნიანი არის ძალიან ეს კარგია. მე ვერ კარგია. დავასრულებ ამ შაურმას ნამდვილად. ხო არა მე დავასრულე. მე ვერ დავასრულებ. მოკლედ დამაცადი. წვნიანი არის. ილაბარაკ მომიტო ერიქსა. წვნიანი არის, მაგრამ ამ სიმწვნიანეს იმაში დავიწუნებდი რომ როდესაც ჭამ ეგრევე სკდება, ან თხელი ცომი აქვს ძალიან. თუ დააკვირდებით, აქითხა ეს არის ცომი და აქით არის ყველაფერი მოქცეული რა, ეს პროდუქტები რაც არის. ასევე ძალიან ცხარე იყო, არ ვიცი მე შეხვდა მარტო წიწაკაცო ზოგადად ეგრეა. მე საერთოდ არ შემხვედრია ერთი ცალიც. ეტყობა ჩემთან გააკეთე. უეჭველი. ნუ ერთი სიტყვით ეს არ მომეწონა რა, ამიტომ ბოლომდე შეჭამ. ჩემ შეფასებას რაც შეეხება შაურმა სტრუქტურულად კაია. ცოტა ძალიან. ხო. ცომი ის არის, რბილი არის საკმაოდ და როჭა არ გაწუხებს. მაგრამ ფიქრობ რომ ძალიან თხელი არის და ამის გამო გაიხება. გემოს რაც შეეხება მე პირადად დიდად აღფრთოვანებული არ დავრჩი. მაქსიმუმ 6 ქულა ნახევრის შაურმა არის რა. რა ძალიან რაღაცაირი გემო ხაი სპეციფიკური. თუ არ გასინჯე ისე ვერ მივხვდი. დავალაგოთ მოკლედ რანგების მიხედვით და შემდეგ უკვე ჩემი აზრით ოლდენბურგია ეს რა. როგორ დავიწყებ? პირველიდან ბოლოსკენ თუ ბოლოდან პირველისკენ? მოდი ბოლოდან დავყვეთ რა. მაშინ ეს არის მესამე ადგილი შაურმა. მესამე ადგილას ნამდვილად ამ შაურმას გავიყვანდი რა. მეორე შაურმა რაც დავაგემოვნეთ. ჩემთვის პირველ ადგილზეა. ბატონო, საკმაოდ გემრიელი იყო. ძალიან წვნიანი. ყველა თანაბრად იყო ყველაფერი რა. მომეწონა ძალიან. პირველ დაგემოვნებული დაგვჭა მეორეზე რა. ესე გამოვიდა. თუ შეიძლება რომ გითხრათ რომ მეთანხმებით ერთმანეთს. რა თქმა უნდა. ასევე ხუჩა კვარაცხელიას ულოცავთ ჩემპიონთა ლიგის მოგებას. კი ბატონო და გოლის გატანა. მასთანავე უკვე გავლილია ეს პერიოდი UFC-ს ქამრის დაცვა, მე კერძო მერაბდებალიშვილმა დაიცვა მეორეჯერ უკვე ქამარი. საქართველოს წელი ვერ დახვდით, მაგირაფეში გვეშა. ჩვენ არ ვიყავით თბილისში მოვიდა. არ ვიყავით, ხვალ გავუაროთ. მე რა გვაპატიე? აუცილებლად შევხვდებით ოდესმე ერთად. ახლა კი გითხარით, გოგო, რომელია? აბა გითხარით. მე გამოვშვი. პირველი იყო ოლდენბურგი. გიგიმ გამოიცა. ოჩაღი, მეორე? მეორე ორივე გამოიცა, მეორე იყო ბონანო. კი. ანუ ბონანომ გაივარჯვა დღევანდელ შაურმების ჩელენჯი. და მესამე იყო სამი შაურმა. სამი შაურმა არ მოგვეწონა ესე იგი არც. ტყუილად ვიზახოდი, არ ვიცი თქო, მაგარი ვარ ასე. აში გამოვში შემდეგი. გადავიდეთ ფრეშებზე. მოვიდა ფრეშები, მაგრამ სანამ
დაგემოვნებაზე გადავართ და გიგი გაჭრის, მანამდე შეიძლება გამოიწერო არქი და დალაიქო ვიდეო. მე პირადად ფრეშები ძალიან მომწონს. ვაი მე როგორ ჩემი სტიქია. თან რა არის იცი? აი როჭამ სუბუქია. სუბუქია და გონია რომ ეგეთი მძიმეს არ არის როგორც ჩვეულებრივი კლასიკური შაურმა. მე გონჯობია საერთოდ გავხსნათ. პური რბილია, რაც ძალიან დიდი პლუსია ფრეშის. ნაცნობი გემოა. სამი შაურმა რა. არ ვიცი, გიგი ვერ გეტყვი. არა. ეს ზუსტად ვიცი. აი წინა შაურმებიდან გამომდინარე ზუსტად ვიცი რომელია ეს. აი, 1, 2, 3. სამი შაურმა. Oldenburg. გადავიდეთ შემდეგ ფრეშზე. დავაი დავცხოთ არ უნდა ბევრი ლაპარაკი რა. მოვიდა მეორე ფრეშ შაურმა. ნახე რა ვალია სიმონ. ბღავის ხორცი შიგნი ბღავის. გავსენ, ფოლგა არ ჭამა, მოვიჯო. ფოლგა არ ჭამა. ყველა ვიცით მე მგონი რომელი არის საუკეთესო ფრეშ შაურმა ქალაქში, რომელიც დღეს ჩვენ არ გვაქვს წარმოდგენილი. თუ მივხვდით რომელი შაურმა არის, დაგვიწერეთ კომენტარებში რა. მიგანიშნებთ ფრეშია. მხოლოდ ფრეში აქვს მენიუში. რა, ეგ მონი ბოსტანში ვზივა რა, აბიდურება. ანუ ბონანო მგონია. მე არ მგონია ბონანო. 1, 2, 3. სამი შაურმა. ოლდენბურგი. მე მგონი ცოტა გამოიშანა. წაიღეთ რა, არ ვარგა, ფუ. დავჭა მესამე ფრეშ შაურმა და აღარ შევიდია რა. მე აღარ შემიძლია ჭამ. მოვიდა მესამე ფრეშიც. დადები გიგი? დადე. ნახე. ოპა, ეს მე მგონი ყველაზე შევსებული. შევსებული თავდანვე ყველაზე დიდი. ის ნახე. უფრო ყველაფერი კარგად არის რა. ყველა მოქცეული მაგარია. შუნი არ მომწონს. და უკვე ჭამას აღარ მინდა. მიდი, აუცილებლად უნდა შევძლოთ ჭამა გიგი. როგორია? ჭამზე მგონია რომ ყველა უგემური. პირველ რიგში ციცაკას მე ახსოვს არ გაუბივარ, მაგრამ ძალიან ცხარია. ესენ რაღაც ნაცნობი გემოაქვს რა. მგონია რომ ნაჭამი მე ძირთად გიგი, როცა ამას ვიღებ ხოლმე ორ ბევრი რო არ გავატრაკოთ ორვეს დავჭა ბონანო. შეიძლება ამერია ზევით მე რა პრობლემა. მოგეთ იყოს რა ბონანო რა. ნაჭამზე მე მგონი მართლა ყველა უგემურია რა, უკვე აღარ შემიძლია. დავიწყოთ ამას მესამე რაც გავშინჯეთ, ამას დავაყენეთ მეორე ადგილზე მე. პირველს მეორეზე. მეორეს მესამე თავისთავად. ეხა ნახე. მე დავაყენებდი როგორ? ეს გავიდოდა მესამე ადგილზე, ჩემი აზრით. ეს მესამეზე? მე მეორეზე. ეს გავიდოდა მესამე ადგილზე. მე მეორეზე. მეორეს გავიყვანდი მეორე ადგილზე და პირველს გავიყვანდი პირველ ადგილზე. ფრეშებში ჩვენი აზრი ორად გაიყო მეგობრებო. ორად გაიყო. რომელი იყო, აბა გითხარით? პირველი იყო ბონანო. პირველს გავიყვანდი პირველ ადგილზე. ბონანო გაიყო. ორივე შეცდით. ხო, ორივე. მეორე იყო ოლდენბურგი. მე ვთქვი ოლდენბურგი. ახალში კი შევწდი, მაგრამ ბონანო მაინც პირველზე მოხვდა. ხო, გემო. ანუ კლასიკურიც და ფრეშ შაურმაც ბონანოსი გავიდა პირველ ადგილზე. და ბოლო იყო სამი შაურმა. ეს გავიყვანი მეორეზე მე ხო? მე გავიყვანი ეს მესამეზე და კაგრას ეგრეც ეკუთვნოდა მესამე ადგილი სამი შაურმის შამე. ხარი ყველაზე დიდი იყო. ყველაზე დიდი იყო, მაგრამ რა თმიდა, დიდი თუ ვერ ჭამე, გენაცვალე. გემოები თუ არ მეთამაშა პირში. ამდენი დრო გავიდა, სადღაც გავიდა. გამოიწერეთ მეგობრებო ჩვენი არქი და ლაიქეთ და გვიკომენტარეთ თუ ავალთ 100 ლაიქზე ერთ კვირის განმავლობაში შემოგთავაზებთ უკვე სხვა პროდუქციას რა. ახლა კიდევ დაპირვებული სიურპრიზი და ბატონი ბომბი მობრძანდით თუ შეიძლება რა. დაჯექი, ნუ გეშინია შენ. სადაა ბომბი ეს? გიგი მივირთვით? ნინი დამიჭირე? ეს არის ზარბაზანო? მივირთვით. გიგი, სასმელი არის კიდე სადღაც ბომბიკოსი, ზარბაზან. გაგიხარ და გიგი დაუსხი. წერა კომენტარებში ამ კაი კაცს რატო არ აჭვევთო. გიო.
ეს არის საჩუქარი ჩვენი არხისგან პირადად. დღეში ხარ წამვალ. ბაბა, მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა გამომაჩინე კადრში და ნაჩვენების მაგივრად საჩუქარიც მივიღე. მოდი დავაგიმუნოთ. არა, გეხოჭინე. მეგობრებო, ამას მე მიხედავ გავიყვან გვერდზე მოვაყუმბარებ, გამოიწერეთ ახით და გვალაიქეთ, შემდეგ ვიდეოდე.